სპორტ კომპლექს არენა ორში დასრულდა საქართველოს თასი 2015 ჯგუფური ეტაპი, რომლის მესამე გადამწყვეტ ტურში გაირკვა თასის ფინალში აფხაზეთის მეტოქე. არმანისა და თბილისი იფსუს მატჩი სტუდენტთა შეტევები დაიწყო და მეოთხე წუთზე გურამ მამასაშვილმა ანგარიში გახსნა 1-0. სამიოდე წუთში თბილისელთა ლიდერმა გიორგი აკობიამ მეორედ აიღო გიორგი ახობაძის კარი 2-0. ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია მცხეთელთა შესახებ, რომლებიც აბსოლუტურად ყველა შეხვედრას მძიმედ და უნიათოდ იწყებენ. გუნდი მხოლოდ პირველი ტაიმის ბოლოს გამოფხიზდება, მეორე ტაიმს დიდი შემართებით ატარებს და თითქმის ყველა შემთხვევაში წარმატებას აღწევს. ამჯერად არმაზელები უფრო ადრე გამოფხიზდნენ. მეცხრე წუთზე მათმა საუკეთესო მოთამაშემ ვახტანგ კეკელიას არყოფნაში ბექა კავთელაძემ სხვაობა მინიმუმამდე შეამცირა 1-2. ორი წუთის შემდეგ გელა მელაშვილმა თანაფარდობა აღადგინა 2-2. პირველი ტაიმის დასრულებამდე სტუდენტებმა მაინც შეძლეს დაწინაურება და შესვენებაზე ერთ ბურთიანი უპირატესობით გავიდნენ 4-3. მეორე ტაიმი პირველის ანალოგიურად დაიწყო და სტუდენტები ორ ბურთიანი სხვაობით ხვიჩა მახარაძემ დააწინაურა 5-3. იგრძნორა მარცხის საშიშროება, არმაზი გადამწყვეტ შტურმზე გადავიდა 25 წუთზე ბექა კაპტელაძე სხვაობას მინიმუმამდე ამცირებს 4 წუთის შემდეგ კი გიგა ლობჟანიძე ანგარის ათანაკრებს 5-5. დაძაბულობა კულმინაციას აღწევს, ბრწყინვალედ თამაშობს ორივე მეკარე, გადამწყვეტი გოლი ვაჟდანემსაძეს გააქვს და არმაზი 31 მაისს ფინალში აფხაზეთს შეხვდება. მძიმე მატჩი ჰქონდა ზედიზედ, მეორე თამაშია ხვდებით ერთმანეთს ჩემპიონატშიც და თავი ნამდვილად აიგუნდია უბრძოლეთ ბიჭებმა და რა ვიცი მივახციათ შედეგს და რა ვეცდებით ფინალშიც დამაჯერებლო თვითამაშოთ და მოვიპოვოთ საქართველოს თასი. მეორეც დაწებული თამაში იყო, გავინოდა ფინალში ასე დაწყვილი, ესე მოხდა, უფრო ძლიერი გამოჩნდა. მადლობა ჩვენ ფოლოუტელებს, რა ითამაში გაფორმდა, რომელიც ფოლოუტელებსაც მოიწოდა და გამარჯვებას ვუსურვებ.